ხალხს დავეხმარებოდი პირველ რიგში. აი ეს არის მთავარი, რომ ხალხს ძალიან უჭირს, ძალიან. გზას გავაკეთებ და გზებს გავაკეთებ. გზები არის ქალაქში მთავარი პრობლემა. მთავარი პრობლემა წყალი, გზა. აა დამპალი მილებია. დამპალ მილებს შევაკეთებდი. არ არის პარკები მოწესრიგებული, დასაჯდომები არ არის კარგად გაკეთებული და არც ჭდილი არ არის. აა მე მგონი ამას უნდა მიექცეს ყურადღება. უფრო მეტ პარკს შევქმნით ბავშვებისთვის და გარემოსთვის, უფრო მეტ სუფთა ჰაერი და მოსახლეობისთვის. მე გავაკეთებდი ბაღებს ბავშვებისთვის, პარკებს როგორც აღნიშნა და ასევე ახალგაზრდებისთვის რაიმე გასართობ ცენტრს. მინი სტადიონს ბავშვებისათვის გასართობად გავაკეთებ. ძალიან კარგი იქნებოდა მაგრამ სასწავლო ცენტრები რაიმე რო გაიხსნას ძალიან კარგი იქნება. უფრო მეტი გათვითცნობიერდება მოსწავლეები, მეტად დაკავდებიან და სხვა საქმის არაფერს მიყოლფეხოს და ცოტა მოწესრიგებული იყოს ეს სამანქანო მოძრაობა. მე მგონი უკეთესი იქნება, იმიტომ რომ ძალიან გადატვირთულია ქალაქი ამ მანქანებით. ჩვენ უბანს ჭირდება, მარტო ქალაქს კი არ და ჩვენ ვარ ბაღინაშვილის ქუჩაზე. და ყველგან ყველა კუთხეში არის დაგებული ასფალტი და კანალიზაცია, ეს ჩვენ უბანს არ აქვს. ხო, ეგ გლობალური პრობლემა არ არის, მაგრამ ჩვენ უბნის პრობლემა კი არის. პირველ რიგში გამწვარება უნდა გაკეთდეს, რადგან ადამიანების ჯანმრთელობისათვის უმთავრესია ჰაერი. პირველ რიგში გამწვანებას, იმიტომ რომ ეს აუცილებელია ახალ დღევანდელ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ჩვენი დღევანდელი პრობლემა ეს არის და აუცილებლად 50000 ლარი რომ მქონდეს, მაგას გავაკეთებდი პირველ რიგში. წყალს გავაკეთებდით, ხალხს დავეხმარებოდით, რა ვიცი, აუზიც უნდა იყოს და კინოთეატრებიც. გავაკეთებდით ყველაფერს რო გქონდეს ფული. სამწუხაროდ არა გვაქვს 50000. ხო, რავი, ალბათ სპორტადმას გავხსნიდი, რაც ნამდვილად არ არის ჩვენ მხარეში. და სამრავლოდ ზამბირსენდომება ეს ყველაზე კარგი იქნება. გალამაზონ, სახლები გარემონტონ, კრიშა, ამრიშა, სულ ყველასფერი ხალხს გააკეთონ, რომ ხალხი გმაყოფილი იყონ.